მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს მე მინდა გავაკეთო არატრადიციული ვიდეო, სადაც მინდა გესაუბროთ თუ რა ფუშოულობ და რამდენი შეამდის YouTube-ზე. Ну, წამოვიდა კითხვები ბოლო ვიდეოდან, გადავიდეთ ბოლო ვიდეოზე და უნახოთ. შესაძაც მე მოითხოვე ლაიქები, როგორც ვიცი, ავიდა 1700 ლაიქს, რაც ძალიან ბევრი 1700 ლაიქს ავიდა ბოლო ვიდეო. მადლობა მინდა გადაგიხადოთ 1700 ლაიქისთვის, ძალიან მადლობელი ვარ და რაღაც სამწუხარო შემთხვევა დავფიქსირე. დამიწერეს ერთმა არა, 3-4 დამიწერა 5-მა და ჯერ შენ ლაიქები და წახალისება კი არ გინდაო, შენ ფული გინდაო. არა, მეგობრებო, ასე არ არის. ნეტა ასე იყოს და ლაიქებიდან ფუშოულობთ. არ არის ასე. ლაიქებიდან საერთოდ ერთ კაპექსაც კი ვერ შოულობთ ჩვენ. Ну, ეგეთი წარმოუდგენა არ უნდა გქონდეთ, რომ ლაიქებით რაიმე შემომდის, განახეთ ამას შემდეგში და განახეთ თუ რამდენი შემომდის მე საერთოდ. Ну, ძირთადად ჩვენ YouTuberები, ქართველი YouTuberები ვიღებთ ფულს რაღაც ძალიან ცირე რაოდენობით, ვიღებთ რეკლამებიდან და არანაირი ძალიან ცოტას თუ ურიცხავს მე საერთოდ არ მიირიცხავს YouTube პირადად, მე მაძლევს კომპანია, რომელსაც დაუკავშირდი YouTube-ის არხიდან და ის მიირიცხავს რეკლამების სანაცვლოდ, რა თქმა უნდა, ფულს. Ну, გადავიდეთ ახლა და ვნახოთ თუ აი მაგ ვიდეოზე 1700 ლაიქი, რომელიც ჰქონდა, საიდან შემოვიდა და რანაირად შემოვიდა ფული. Ну, ნახოთ, როგორც ხედავთ, იტირთება და ნახოთ საინფორმაციო დაფა. გადავიდეთ, მეგობრებო, და როგორც ხედავთ, აი აწერიათ $11.71. ეს არის ბოლო ერთი თვის მაჩვენებელი. არ დაგავიწყეთ, რომ ჩვენ ეს სრულით ახა არ გვეძლევა. ჩვენ გვეძლევა, ну, გააჩნია, რომელ კომპანიას დაუკავშირე შენი YouTube არხი, მე მაგალითად მაქვს აირთან დაკავშირებული ჩემი არხი და იგი მაძლევს ამ ფულის 70%. Ну, გადავიდეთ, ეს ბოლო ერთი თვის მაჩვენებელი, განახეთ სულ რამდენი მაქვს შემოსული და აი ეს ვიდეო. Ну, ნახოთ, ეხა გადმოვიდეთ ამ ბოლო ვიდეოზე. Ну, ბოლო ვიდეო საკმაოდ გამიმართლა, ეტყობა დააწექით რეკლამებს და ავიდა დოლარზე და 46 ცენტზე. Ну, თქვენ თუ დააკვირდებით აი აქ აწერია თქვენი სავარაუდო შემოსავალი დოლარი და 52 ცენტი ამ ვიდეოდან. და როგორც ხედავთ, მეორე გრაფაში აწერია თქვენი რეკლამის სავარაუდო შემოსავალი. ანუ ეს ფული მაქვს აღებული რეკლამიდან. შემდეგ უნდა ნახოთ მესამე გრაფაში წერია თქვენი YouTube Red შემოსავალი. ანუ ლაიქებიდან რო შოულობდე ფულს, ან ნახვებიდან, ან ასე შემდეგ. აი აქ 0.00 რო აწერია, დაეწერებოდა ის ფული, რაც უნდა მეშოვნა თქვენ, რომ ამბობთ, რომ ლაიქებიდან შოულობთო. ეს თელი ფული, რასაც შოულობ, ну, ძალიან ბევრიც არ არის დამერწმუნებით, რასაც ვაკეთე იმედია, მიმსახურებ. იმისთვის მინდა ეს შევაგროვო, რომ გავაკეთო კაი ვიდეოები და მინდა ვიყიდო წესიერი კამერა. Ну, ცუდი არ არის ეს, მაგრამ მინდა უკეთესი და კაი ხარისხის. და აი, როგორც ხედავთ, ეს ფული არის შემოსული რეკლამებიდან და არა ლაიქებიდან, არც ნახვებიდან და ასე შემდეგ. Ну, მოდით ახლა გადავიდეთ შემოსავალზე და ვნახოთ მთლიანად რამდენი მაქვს აღებული YouTube-დან, როგორც იცით, თითქმის ერთი წელი ხდება, რაც YouTube-ში მოღვაწეობ, მაგრამ აქტიური ვიდეოების დადება დავიწყე იანვრიდან და დასაწყისიდან ზუსტად. ну, გადავიდეთ საინფორმაციო დაფაზე და ვნახოთ ახლა მთლიანად რამდენი მაქვს აღებული YouTube-დან. და იმედია, რაიმე სულად არ გაიგებთ, რა ვიცი, მინდა რომ აგიხსნათ რამდენს შოულობ და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი კითხვა წამოვიდა და ვნახოთ ახლა რამდენს ვიღებ. Ну, როგორც ხედავთ, გადავედით და აი ბოლო 28 დღე აწერია. მიიცეთ არსებობის მანძილზე. ნახოთ არსებობის მანძილზე რამდენი მაქვს აღებული YouTube-დან. და ნახოთ, ნახოთ რა ხდება. 32.52 ცენტი. და არ დაგავიწყდეთ. ეს არის თვეების ნამუშევარი და აი ეს სრული ფული არ მეძლევა. მე 32.52 ცენტის 70% სადღაც $22. მიახლოებით $22 ეგრე. ანუ ზუსტად ვერ გეტყვით ეს ზეპირად თქვი. და მაგაზეც არ გამომეკიდოთ. ну, წარმოიდგინეთ, თვეში არც გამოდის, რომ გადაიანგარიშო $5. და თქვენ თუ ფიქრობთ, რომ მე ფულის გულიზე ვაკეთებ ამ ვიდეოებს $5 თვეში, რა ვიცი. არ ვიცი, რა უნდა გითხრათ. ну, გაჩვენეთ ეს ყველაფერი, იმედია, მოგეწონათ ეს ვიდეო და რა ვიცი, აი როგორც ხედავთ 0.01 ცენტი მაქვს აღებული YouTube-დან. და არ იყოს მაგაზე ბოდი შეთეს რა მოაგდო და არ იყოს მაგაზე საუბარი, რომ შენ YouTube-დან შოულობ ძალიან ბევრ ფულს და ასე შემდეგ. Ну, როგორც რა ვიცით, $20 მაქვს, უბრალოდ
რამოდენიმე დოლარი დავხარჯე, რაღაც ნივთები გამოწერე, შტატები და ასე შემდეგ. 16 დოლარი დამრჩა. Ну, დაუმატებ, მეცდები რომ ავაგროვო, თქვენი დახმარებით. შევაგროვებ 50 დოლარი თუ არ ვწდები კამერა, action კამერა და გამოიწერ მას. შემდეგ გავაკეთებ review-საც და ასე შემდეგ, არ გეგონოთ რომ რაიმე დებილობას ვაკეთებ ამ ფულით, ისევ არხისთვის არის. ასე რომ დააჭირეთ რეკლამას და ნახოთ ეს ვიდეო რამდენს გამოიმუშავებს. თუ საკმაოდ 101 დოლარს და ასე შემდეგ, ვიტყვი შემდეგ ვიდეოში, ან იმის მერე ვიდეოში, თუ რამდენი აიღო ამ ვიდეომ ზუსტად შემოსავალი რამდენი იყო. ასე რომ არ ვიცი შრავი რა უნდა გითხრათ, ერთ ვიდეოდან 3 დოლარი კიდე მაინც რომ შემოდიოდეს. ეს ბოლო ვიდეო ამ ქაჩა, იმიტომ რომ შემოვიდა დოლარი და 50 ცენტი. საკმაოდ ბევრია ერთი ვიდეოსთვის, იმიტომ რომ წინა ვიდეოებზე საკმაოდ ცოტა ირიცხებოდა, სადღაც 40 ცენტი ან უფრო ცოტა, 30 ცენტი. და რა ვიცი, თქვენი მხარდაჭერის იმედი მაქვს. იმედია, დამიდგებით გვერდში, დაალაიქეთ ეს ვიდეოც და აბათ თქვენი თვითონ მოვალ შეხვედრამდე.